თავისუფლება არ არის რაღაც წერტილი, არც ჯილდო, არც კომფორტული მდგომარეობა. ეს არის პასუხისმგებლობა ყოველ შენს ნამოქმედარზე. ეს არის გზა, რომელიც ავლენს ყველაფერს, რისგანაც შევეჩვიეთ გაქცევას. ეს არის შინაგანი სინათლე, რომლის ჩაქრობაც შეუძლებელია. ეს არის მუდმივი შეხვედრა ნამდვილ საკუთარ თავთან. ის არის ზებუნებრივი სიბრძნე, სიმწიფე, რომელიც არ მოდის ავტომატურად. ეს არის პასუხისმგებლობა, რომლისგანაც თავის დაღწევა არ არსებობს. და ეს ყველაფერი მასებისთვის აქცევს თავისუფლებას ყველაზე საშიშ თვისებად. მაგრამ თუ შენში დარჩა ჭეშმარიტი თავისუფლების მცირე შეგრძნება, ის აღარასოდეს გაქრება. გადაიქცევა ღვთაებრივ ცეცხლად, რომელიც გაანათებს ჩვენს გულებს და ჩვენს პლანეტას და ნამდვილ ღვთაებრივ სავანედ გადააქცევს.